სამი წლის წინ როდესაც სამსახურიდან დაითხოვეს, გრეგ როსენი მენეჯერი იყო და მას შემდეგ უმუშევარია. It literally is like სიზმარივით მახსენდება ის დრო, როცა სამსახურში დავდიოდი და ყოველდღიურ ანაზღაურებას მიხვდიდნენ. სამსახურის დაკარგვის შემდეგ სახელმწიფო დეპარტამენტის თანხით გრეგი რამდენიმე თვის მანძილზე სურსაც წყიდულობდა და ბინის ქირასაც იხდიდა, თუმცა მას მერე რაც ეს დახმარება შეუწყდა, უკიდურეს გაჭირვებაშია. ამასთან ის დაერთო, რომ სამედიცინო დაზღვევა შეუჩერდა და ავადმყოფი დედისთვის წამლებსაც კი ვერ ყიდულობს. ახალი კვლევით დადგინდა, რომ ამერიკაში ეკონომიკური რეცესია დასრულდა, თუმცა დღემდე ქვეყანაში 100,000-ობით უმუშევარია და მათი უმეტესობა სამსახურს დღემდე ვერ შეულობს. ახალ სამუშაო ადგილზე 5 უმუშევარი მოქალაქე მოდის, ასე რომ 4 მათგანი უსამსახუროდ რჩება და შანსიც არ აქვს, რომ ჯერჯერობით რაიმე იშოვოს. შეერთებული შტატების მასშტაბით დიდ ქალაქებშიც კი უამრავი ბიზნესი დაიხურა, გაკოტრდა 1,000-ობით მცირე მეწარმე და 100,000-ობით ადამიანი სამსახურიდან დაითხოვეს. ჩრდილოეთ ფილადელფიაში, ბაქსის საგრაფოში 28,000 ადამიანია უმუშევარი. შრომის ინვესტიციის საბჭოს ადგილობრივი სააგენტოს დირექტორი ელისაბეთ უოლში უმუშევარ თანამოქალაქეებს დახმარებას უწევს, რომ მათ ადგილობრივ ბაზაზე სამსახურის შევნა შეძლონ. So here's the job. აქ არის სამუშაო ადგილები, არიან დამსაქმებლებიც, ყველა ერთ ჭერქვეში უნდა გავერთიანდეთ. თუმცა ბაქსის საგრაფოში ახალი სამუშაო ადგილის პოვნა ძალზე რთულია და სააგენტო ყველას დასაქმებას რეალურად ვერ ახერხებს. რაც შეეხება უმუშევარ გრეგ როსენს, იგი იმედს არ კარგავს და სჯერა, რომ კონგრესი უახლოეს მომავალში რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებს და ქვეყანაში ბევრ ამეს შეცვლის. ამ თვეში მან 99-ანების მოძრაობა დაარსა, ქოლგა ორგანიზაცია ინტერნეტში დაარსებულ 18-მდე ორგანიზაციას აერთიანებს. მათი მიზანი უმუშევართათვის დახმარების გაზრდაა. ეს ერთი კონცენტრირებული საარჩევნო კამპანიაა იმისთვის, რომ ჩვენ კანონმდებლებს გავაგებინოთ, რომ გავერთიანდით და ერთხმად ვსაუბრობთ. That we are now speaking up as one voice. პენსილვანიის შტატის მთავრობის წარმომადგენელი სკოტ პეტრი ამბობს, რომ მთავრობა არ ყოფნის თანხები იმისთვის, რომ უმუშევრობის დახმარების ხანგრძლივობა გაზარდოს. უმუშევრებს რამდენიმე ხანში დახმარება უწყდებათ და უსახსროდ დარჩენილები კვლავ უსახსროდ რჩებიან. სკოტ პეტრის თქმით, ხანგრძლივად უმუშევარ ამერიკელებს შვება მაშინ მიეცემათ, თუ კერძო პირები ადგილობრივ კომპანიებში საკუთარი თანხების ჩადებას შეძლებენ. ეს ერთგვარად მსგავს კომპანიებში ახალი სამუშაო ადგილების შექმნასაც შეუწყობს ხელს და ხალხიც დასაქმდება. You've got to provide us with assistance. You've got to კონვალდებულები ხართ სასიცოცხლო მინიმუმით მოგვამარაგოთ. ჩვენ შესაძლებლობებს უნდა გადავხედოთ და შემდეგ ყველაფერი კარგად იქნება. გრეგ როსენის თქმით, მას უმცირე დანაზოგი შერჩა იმისთვის, რომ რამდენიმე თვის სახლის ქირა გადაიხადოს და საკვები პროდუქტები შეიძინოს. შემდეგ კი რა მოხდება, პასუხი თავადაც არ აქვს. ირინა ცერცვაძემ, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.